მშვიდობის, დღეს კინორუბრიკის ეთერში ვისაუბრებთ ორ ძალიან კარგ და საინტერესო სიახლეზე. ერთი ეს გახლავთ მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმების კონკურსი, რომელიც ეროვნულმა კინოცენტრმა გამოაცხადა და მეორე ეს გახლავთ შანხაის 22 საერთაშორისო ფესტივალის, სადაც დიტო ცინცაძის ახალი ფილმი ჩაისუნთქე. ამოისუნთქე მთავარ საკონკურსო პროგრამაში მოხვდა. ჩვენი სტუმრები კი გახლავთ გაგა ჩხეიძე, საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის დირექტორი და რუსუდან გლურჯიძე, ფილმის ჩაისუნთქე ამოისუნთქეს პროდიუსერი. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. დავიწყოთ მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმების კონკურსით, რომელიც სულ რაღაც ორი დღეა რაც გამოცხადდა. ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება, რა პირობები უნდა დააკმაყოფილოს და რა ეტაპებს გაივლის კონკურსზე შემოტანილი პროექტები? ეროვნულ კინოცენტრში პერიოდულად ცხადდება კონკურსი მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმების დასაფინანსებლად. ეს ახალი არაფერია. უბრალოდ შეიცვალა ოდნავ რეგულაციები, თუ როგორ მიმდინარეობს პროცესი კონკურსის, როგორ ხდება შეფასება. ახალი ის გახლავთ, რომ კონკურსი ჩატარდება ერთ ტურად, ადრე იყო ხოლმე გაყოფილი პირველი და მეორე ტური. მეორე ტურში გადადიოდა რაღაცა რაოდენობა პროექტების, რომელიც შემდეგ განიხილებოდა იგივე კომისიის მიერ. ახლა ერთ ტურად ჩატარდება ეს კონკურსი და ყველაფერი, რაც კი სათქმელი აქვს ფილმის თუ პროექტის ავტორებს, უნდა პირველ ტურში, ასე ვთქვათ, გასაუბრების დროს, პრეზენტაციის დროს მოახერხონ და შემდეგ კომისია შეაფასებს ქულათა გარკვეული სისტემით მათ პრეზენტაციას. ეს იქნება შეფასება როგორც სცენარის, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე იქნება შეფასება სარეჟისორო ხედვის და პროდიუსერის შესაძლებლობების, თუ რამდენად შეუძლია მას განახორციელოს ესა თუ ის პროექტი. მოგესალმებათ, რომ შეზღუდული ჩვენთან არ არის, თუ ვინ მონაწილეობს, ანუ ეს შეიძლება იყოს ფიზიკური პირი, იურიდიული პირი, საქართველოსი, რა თქმა უნდა, რეზიდენტი და თუნდაც არ ქონდეს მას ესეთი უმაღლესი განათლება კინოს ხაზით, მას შეუძლია შემოიტანოს პროექტი. ეს იმისთვის კეთდება, რომ ფაქტობრივად ყველას მივცეთ საშუალება მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმი გადაიღოს, რადგან მოკლემეტრაჟიანი ფილმებს ყოველთვის განიხილავენ როგორც გარკვეულ ტრამპლინს იმისათვის, რომ შემდეგ სრულმეტრაჟიანზე გადავიდნენ. თქვენ ახსენეთ დიტო ცინცაძე, მისი ფილმი, და მე ძალიან კარგად მახსოვს დიტოს პირველი მოკლემეტრაჟიანი ფილმები, ძალიან საინტერესო ფილმები. ეს იყო „თეთრი ღამე“ და „სტუმრები“, თუ „ოჯახი“, ხო, „სტუმრები“ მე გაგიტა. ეს ფილმები ყოველთვის ძალიან საინტერესოა ხოლმე გარკვეული პერიოდის შემდეგ, ძალიან ცნობილი რეჟისორების პირველი ფილმების ნახვა, ჩვენ მახსოვს ოთარ იოსელიანის პირველი ნამუშევრები, ასევე მიშა კობახიძის. ის რჩება კინოს ისტორიაში აუცილებლად ეს ფილმები და ეროვნულ კინოცენტრში შემოსული იმიდან, მოკლემეტრაჟიანი ფილმებიდან ძალიან ბევრმა კარგი გზა განვლო შემდეგ. თუმცა რა თქმა უნდა, მაგალითისთვის ცუდი ხალხი შეგვიძლია მოგვიყვანოთ, რომ ესე ძალიან საინტერესო საფესტივალო ცხოვრება ქონდა და ბევრი ჯილდო. მოკლემეტრაჟიანი ფილმებს სამწუხაროდ არაჩვენებენ კინოთეატრები. ანუ მოკლემეტრაჟიანი ფილმების ჩვენების პრეზენტაციის არეალი ძირითადად არის ფესტივალები ან ტელევიზიები. და რა თქმა უნდა, რადგან ამაზე ვსაუბრობ, ტელევიზიაზე, ტელევიზია აუცილებლად უნდა იყოს ჩართული მათ წარმოებაში. არ არსებობს ქვეყანა, სადაც ტელევიზიები არ აწარმოებენ მხატვრულ ფილმებს. გარდა იმისა, რომ მათ აქვთ თავისი პროდუქცია, რომელიც არის სერიალები, ისინი ყოველთვის უწყობენ ხელს კინოს განვითარებას, იმ კინოს განვითარებას, რომელსაც შემდეგ მაყურებელი, ტელევიზიის მაყურებელი მიიხმარს, ანდაც კინოთეატრების მაყურებელი. ბატონო გაგა, ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ამ დროს არის დაფინანსება. კონკურსში გამარჯვებული პროექტები კინოცენტრის მიერ დაფინანსდება ფილმის საერთო ბიუჯეტის 75%-ამდე. რა თანხა შეადგა საკონკურსო ფონდი, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? ვიცით, ეს არის კანონის მიერ განსაზღვრული, რომ 75%-ზე მეტი არ შეიძლება კინოცენტრმა გასცეს. ეს იმისთვის არის, სწორედ იმისთვის კეთება, რომ კერძო საპროდიუსერო კომპანიები გაძლიერდნენ, მათ მოიპოვონ თანხები და უკვე კარგად მუშაობენ. შესაძლოა ეს ახალი პროფესია, ზოგადად შეიძლება ითქვას, ფილმის პროდიუსინგი, წარმოება, რუსუდანი დამეხსახება. ჩვენ რამდენიმე წლის სულად გამოუცდელები ვიყავით და აი სწორედ გახსნილობით, თქვათ, მათი
მოგზაურობით მთელ სოფლიოში და კონტაქტების დამყარებით მოგვეცა შესაძლებლობა, რომ გარკვეული საპროდიუსერო კომპანიები ჩამოყალიბებულიყო, გაძლიერებულიყო და პროდიუსერები გამოჩნდნენ, ძალიან წარმატებული პროდიუსერები გამოჩნდნენ საქართველოში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ფონდი განისაზღვრება ამ შემთხვევაში 300,000 ლარით. საშუალოდ ალბათ მოკლემეტრაჟიანი ფილმის გადაღება ჯდება საღალ 70,000 ლარი საქართველოში. ჩვენ აი ამ თანხის, პროექტისთვის საჭირო თანხის ნაწილს გავცემთ როგორც სუბსიდიას. მუდმივად ისმის რეჟისორებისგან და პროდიუსერებისგან წუხილი, რომ ეს თანხა არ არის, ეს სუბსიდია არ არის საკმარისი ფილმის გადასაღებად. ხომ არ იგეგმება მომავალში ფონდის გაზრდა? ისიც რა, კინო არის ყველაზე ძვირადღირებული ხელოვნება. ეს ყველამ ვიცით, ხო? კინოს გადაღება არ არის ესე მარტივი, როგორც ლექსის დაწერა ან ნახატის შექმნა. მას ჭირდება ჩართულობა ძალიან ბევრი პროფესიონალის, როგორც ავტორების, ის იქნება მხატვარი, მუსიკოსი, კომპოზიტორი, თუ სცენარის ავტორი, ოპერატორი. შემდეგ უამრავი პროფესია, რომელიც კიდე ეხმარება ამ პროდუქტის შექმნაში პროდიუსერს და რეჟისორს. ეს არის მთელი ინდუსტრია, ამიტომ კინო არის ეკონომიკის ნაწილი, შეიძლება ითქვას. ძალიან ბევრი ადამიანი არის დასაქმებული ამ სფეროში და ვფიქრობთ, რომ აუცილებელია ამ დაფინანსების გაზრდა. როგორც სახელმწიფოს მხრიდან, რა თქმა უნდა, ასევე ჩვენ უნდა მოვიძიოთ ალტერნატიული წყაროები. ალტერნატიულ წყაროებს დაფინანსების ჩვენ ახლა მხოლოდ პოულობთ საზღვარგარეთ. და ეს, რა თქმა უნდა, გვიბიძებს კი იმისკენ, რომ შეიქმნას ბევრი კოპროდუქცია, თუმცა სასურველია, რა თქმა უნდა, ტელევიზიები ვახსენე და ისე ჩები ამაზე, რომ ტელევიზია აუცილებლად უნდა ჩაერთო კინოწარმოების პროცესში და რა თქმა უნდა პირდაპირ დაფინანსება სუბსიდიების უნდა გაიზარდოს სახელმწიფო მხრიდან. სხვა შემთხვევაში ძალიან გაგვიჭირდება, რომ ყველა ეს კარგი პროექტი, რომელიც არსებობს ჩვენს რეალობაში, რუსუდანი დამეხმარება, რომ უამრავი მართლაც საინტერესო რეჟისორია, პროდიუსერია, რომელთაც უნდა თავიდანვე აიღოთ დებიუტის კონკურსი იყო გამოცხადებული პირველი ფილმის გადაღება. და იმის გამო, რომ ძალიან მწირია თანხები, აი 32 პროექტიდან, რომელიც შემოსულია, შეიძლება დავაფინანსოთ ხოლმე 3-4. კარგით, გადავიდეთ შანხაის 22 საერთაშორისო ფესტივალზე, სადაც ციტო ცინცაძის ახალი ქართული ფილმი ჩაისუნთქე, ამოისუნთქე მთავარ საკონკურსო პროგრამაში მოხდა. ფილმის პრემიერა იგეგმება 22 ივნის, ხოლო კინოფორუმი ხვალგაიხსნება. თუ შეიძლება გვითხრათ, რომ რა მოვლენასთან გვაქვს საქმე, რას ნიშნავს ჩვენთვის აი ამ კინოფესტივალზე მოხვედრა? ესე იგი, მე ცოტა გავაგრძელებ გაგას თემას და აღნიშნავ, რომ ეს ჩაისუნთქე, ამოისუნთქე ერთ-ერთი პირველი პრეცედენტია, როდესაც ტელევიზია მიიღო წარმოებაში მონაწილეობა. ანუ ჩაისუნთქე, ამოისუნთქე არის ქართული მხრიდან კინოკომპანია სინეტეკის და პირველი არხის პროდუქტი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო პირველ არხს ამისთვის და ვიმედოვნებ, რომ ეს ტრადიცია გაგრძელდება და ეს მიიღებს რაღაცა უკვე ფორმას, იმიტომ რომ ჩვენ ამას ძალიან ველოდებით, რომ შეიქმნას ალტერნატიული ფონდი, რომელიც დაეხმარება კინემატოგრაფისტებს და ჩვენ ანუ კიდე ერთ ნაბიჯს გადავდგავთ იმისთვის, რომ ევროპულ ტენდენციებს მიუახლოვდეთ, მსოფლიო ტენდენციებს, იმიტომ რომ ყველგან არსებობს, როგორც გაგამაღნიშნა, ასეთი დაფინანსების წყარო. მე მინდა მადლობა გადაუხადო პროდიუსერებს პირველი არხის, რომლებიც დამეხმარნენ მე ფილმის წარმოებაში, კერძოდ გიორგი ვასაძეს. შემდგომ, ესე იგი, მინდა ვთქვა, რომ ეს არის საქართველო-რუსეთ-შვედეთის კოპროდუქცია და პირველი პრემიერა შედგება ასეთ დიდ ფორმზე, როგორც შანხაის ფესტივალია. საკმაოდ მასშტაბური ფესტივალია და აზიაში ერთ-ერთი მთავარი კინომოვლენაა. კი, და ზოგადად ჩინეთი არის ძალიან სერიოზული პლატფორმა აზიაში და ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე ანუ კინო ინდუსტრიის რუკას. ქართული კინო ისტორია დაჩოგრული ქალის არქეტიპებს არქეტიპით დაიწყო, ასე ვთქვათ, ქრისტინას გულისხმობ და ეს დღემდე ასეა, რაც მახსენდება ქალზე გადაღებული ფილმები, ესე დაჩოგრული უბედური ქალის ისტორიებია. ვინ არის პროტაგონისტი ამ ფილმში, რა ისტორიას ყვება და რა გზას გადის ის? ეჩთრა, მე არ ამგონია, რომ ჩვენი გმირი დაჩაგრულია, ის უბრალოდ
ძალიან აქტიურია, ძალიან ძლიერია და რაღაცა კონფლიქტური სიტუაციის შემდეგ და კონკრეტულად ციხეში 7 წლიანი ყოფნის შემდეგ ის ბრუნდება ცხოვრებაში და ცდილობს თავისი ადგილი მონახოს დღევანდელობაში და ეჯახება რაღაც წინააღმდეგობებს საზოგადოების და ცხოვრების მხრიდან. Ну, амазе ასეთ საინტერესო მოყოლილი ისტორია დიტოს უნდა ძალიან რო გადაეღო ფილმი ქალზე. ამიტომ ესეთი ანსამბლი თვითონ ქალული შეიკრა, აღსანიშნავია ესეც რო სცენარის ავტორიც ქალია, ნესტონ ენიკო. იმ მხატვარი დამდგმელი მხატვარი, კოსტუმების მხატვარი და თქვენს პროდიუსერი. ხო, ну მას უნდა რო ესეთი კონცეფცია ქონდა, რო ქალები რაღაც სხვა პერსპექტივით დაინახავენ ამ ისტორიას და მე მგონი ეს შედგა. და ქართველი მაყურებელი განსაკუთრებით ელოდება დიტო ცინცაძის ფილმებს, როდის ვიხილავ საქართველოში ამ ფილმს. ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი ტრადიცია, რომ ფილმები მოგზაურობენ ფესტივალებზე და მხოლოდ შემდგომ დგება ფილმი ქართულ გაქირავებაში. ჩვენ დავარღვევთ ამ ტრადიციას. მე ვფიქრობ, რომ კარგი იქნება თუ ფილმი ზაფხულის სეზონზე დადგება ბათუმში, იმიტომ რომ ეს იქნება, ну, ასე ვთქვა, ცენტრი აუდიტორიის. მხრივ და შემდგომ უკვე სადღაც იანვარში თებერვალში უკვე დავაყენებთ ქართულ გაქირავებაში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან უნდა შევიტანო. დიახ. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალზე დეკემბერში იქნება აუცილებლად ორივე ფილმი. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. ჩვენ პულსზე გვიჭირავს ხელი ჩინეთის ფესტივალზე და აუცილებლად თვალყურს ვადევნებ და გავაშუქებთ მაყურებელს შევახსენებ, რომ გაგა ჩხეიძე, ეროვნული კინოცენტრის დირექტორი და რუსუდან გლურჯიძე ფილმის ჩაისუნთქე ამოისუნთქეს პროდიუსერი გახლდათ კინორუბრიკის სტუმრები. მე მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის.